Толерантобарис пативис семас руноде танакцнуба, асе ганмартавен програмис картули ена момавали царматебиствис бенефициареби демократиис ертერთ умтаврес ღირებულებას. 75 ეთნიკურად აზერბაიჯანელი და სომეხი მოსწავლე პროგრამის მასწავლებლებთან ერთად უკვე კვირაზე მეტია კეჩხობის საზაფხულო ბანაკში იმყოფება. Ქართულ ენასთან ერთად სამოქალაქო ცნობიერებასაც იმაღლებს და მულტიკულტურულ საკითხებს ეცნობა. Სწავლების შედეგების დემონსტრირება ბავშვებისა და მასწავლებლების მიერ ორგანიზებულ შემაჯამებელ კონცერტზე მოხდა. Ასეთი ტიპის ურთიერთობები მათაძლებთ საშუალებას უფრო კარგად იყვნენ ინტეგრირებული თქვათ ერთიან საზოგადოებაში, ასევე შეიძინონ და განივითარონ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი უნარები, მაგალითად როგორც არის ტოლერანტობა, ერთმანეთთან ურთიერთობა, ჯგუფური მუშაობა. Ასეთი ღონისძიებები მათ საშუალებას აძლევთ საკუთარი თავის რეალიზება უკეთ მოახდინონ, მეტი მოტივაცია გაუჩნდეთ, რაღაც რწმენა საკუთარი ძალების. Შარშანწინ იყო ასეთი ფაქტიც, რომ ბავშვები ისე დამეგობრდნენ და ისე დაახლოვდნენ ერთმანეთთან, რომ შემდეგ უკვე სხვა ღონისძიებებზეც შეხვდნენ ერთმანეთს და ჩვენც ჩვენი მხრივ მასწავლებლები ხელს ვუწყობთ, რომ ისინი კვლავ და კვლავ შევახვადროთ. Ბანაკში ყოფნის პერიოდს ბავშვები ნაყოფიერად იყენებენ და სამოქალაქო განათლებასა და ქართულ ენასთან ერთად ჟურნალისტიკისა და კინემატოგრაფიის საფუძვლებს, სახვით და გამოყენებით ხელოვნებას, სიმღერას, ცეკვას, ასევე სამოქალაქო ურთიერთობებისთვის აუცილებელ საკომუნიკაციო უნარებსაც ეუფლებიან. ბანაკის მონაწილეები და მასწავლებლები განსაკუთრებით ხაზს უსვამენ სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა შორის დაწყებულ მეგობრობას. Банаги ძალიან მომეწონა, კარგია და ბევრი ბავშვები თან დავმეგობრდით. სხვადასხვა წრეებზე დავდივართ, ინგლისურზე, ქართულზე ხატვა. კარგი მასწავლებლები გვყავს, კარგად ასწავლიან. ძალიან მიყვარ ქართული ენა. Ეხლა ვართ ბანაკში, კეჩხობში. Შევიძინე სომხურენოვანი მეგობრები და ვაპირებ დაგეგმოთ ექსკურსიები და კონფერენციები და გავაგრძელოთ მეგობრობა. Პროგრამის ფარგლებში ქართულ ენას არა მარტო მოსწავლეები, არამედ მათი მშობლებიც სწავლობენ. სკოლისა და ქართული ენის კლუბების გარდა კონსულტანტ მასწავლებლები გაკვეთილებს მასპინძელ ოჯახებშიც ატარებენ. ჩვენ ვცხოვრობთ სომხური გარემოში. Იქ ურთიერთობა ქართველებთან საერთოს არ არის და იმიტომაც არ ვიცოდით ნორმალურად ქართული, რომელიც ძალიან სირცხვილეა, მე მგონია, იმიტომ რომ ვცხოვრობთ საქართველოში და ეს ჩვენი სახელმწიფო ენა აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. ჩვენთან ითხოვდა პროგრამით მასწავლებელი მადმი დოლაკიძე, რომელიც ძალიან ჭკვიანი, კეთილი, განსაკუთრებული ქალია და იმის დამსახურებაა, რომ ეხლა შემიძლია ნორმალურად საუბარი თქვენთან. და იმის დამსახურება არის კიდე, რომ ჩემი ბავში აქ არის ეხლა. მე როგორც მშობელი ძალიან კმაყოფილი ვარ, ბავში ძალიან კმაყოფილია. Ძალიან კარგად ატარებს აქ თავისი დრო, ისწავლა ცეკვას, ისა რა ვიცი, ძალიან ბევრი რამეები, ძალიან კარგი მეგობრები უკვე ყავს და მასწავლებლები ძალიან კეთილები არიან და ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს. Ძალიან კმაყოფილი ვარ, დიდი მადლობა, რომ არსებობს ეს პროექტი. Პროგრამა ქართული ენა მომავალი წარმატებისათვის საზაფხულო ბანაკებს ყოველწლიურად ხსნის. წელს უკვე მეოთხე ბანაკი ამოქმედდა. Რამდენიმე დღეში კეჩხობს მოსწავლეების მეორე ნაკადით შეწვევა. Გარდა ენობრივი კომპეტენციის ამაღლებისა, რაც ისე დაცხდება საგაკვეთილო პროცესის დროს სასწავლო წლის განმავლობაში, ბანაკს აქვს სხვა დატვირთვა, ანუ აქ ხდება სხვა უნარების განვითარება, მაგალითად მოქალაქეობრივი თვითშეგნების ამაღლება, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი მოსწავლეების დამეგობრება, ასევე სხვადასხვა კულტურების გაცნობა. მასწავლებლები თავს არ ზოგავენ და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს პერიოდი აქ ყოფნის დროს მოსწავლეობისთვის იყოს გარდა სასარგებლოს, ასევე სახალისო, გასახსენებლადაც იყოს ძალიან კარგი. საზაფხულო ბანაკში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ბავშვების ფიზიკურ მომზადებასაც. ბანაკის დასრულებამდე შემაჯამებელი სპორტული ღონისძიების სახით მხიარული სტარტებიც გაიმართა და გამარჯვებულებს სერტიფიკატები გადაეცათ.